Болжомის ჯო ჰოსპიტალის სამედიცინო ცენტრში ვაქცინაციის პროცესს სამცხეს ჯავახეთის რწმუნებულის მოადგილე და ბორჯომის მერის მოვალეობის შემსრულებელი გაეცნენ. ზურა ხაჩიძე მოქალაქეებს ვაქცინაციის პროცესში ჩართულობისაკენ მოუწოდა. ბორჯომის რაიონში აქტიურად არის მოსახლეობა მობილიზებული ვაქცინაციის პროცესში და ექიმთა ჯგუფი ჯო ჰოსპიტალი ყველანი ერთად მაქსიმალურად ცდილობენ რომ ეს პროცესი ძალიან სასარგებლოდ განვითარდეს. მოგეხსენებათ, მსოფლიო და საქართველო დღეს დგას ურთულესი გამოწვევების წინაშე, რასაც პანდემია ქვია, რასაც COVID-19 ქვია. ერთმანეთის სიცოცხლე არის მოქალაქეობრივი პასუხისგებლობა, პოზიცია, რომ რაღაცნაირად მივიდეთ და ყველაზე მთავარი რაც არის, ავიცრათ. დღეს დგომარებით უკვე ქალაქ ბორჯომში შემოვიდა ფაიზერი და გაორმაგდა მოქალაქეების რაოდენობა. ჯო ჰოსპიტალის ტერიტორიაზე განთავსდა კარავი, სადაც უკვე მოქალაქეების აქტიურობიდან გამომდინარე არ იყო იმის საშუალება, რომ დატეულიყვნენ ტერიტორიაზე და ასე რომ ვთქვათ, დღეს მდგომარეობით ნაწილი ფაიზერით იცრება, ნაწილი სინოფარმით და რაც უფრო მეტი და მეტი აიცრება, მით უფრო მალე უკვე მშვიდობა იქნება და ასე რომ ვთქვათ, ჯანმრთელობა გვექნება ქვეყანაში. ჯო ჰოსპიტალის ბორჯომის სამედიცინო ცენტრში დღეს მოქალაქეებთან ერთად დაიცრა 80 წლის ერუშ ტალახაძეც. ხანდაზმულის თქმით, კორონავირუსის არ ეშინია, თუმცა პრევენციისთვის ვაქცინის გაკეთება გადაწყვიტა. მე ადამიანებს აქამდე ვუშვებდეთ ნახმას, მომუშვებდეთ კიდე, რომ ყველამ გაიკეთოს ყველა. ეს გრიპ უნდა დავამართოს. რატომ არის მნიშვნელოვანი ვაქცინის გაკეთება? იმით არის, რომ აღარ შეხვდება და სხვასაც არ შეხვედრებ. სამედიცინო ცენტრში ვაქცინაციის პროცესი აქტიურად მიმდინარეობს. ამჯერად აცრა ბორჯომში სამი ვაქცინით, სინოფარმით, სინოვაკით და ფაიზერით ხდება მთელი კვირის განმავლობაში. იმუნიზაციის ეფექტურად წარმართვისათვის სამედიცინო ცენტრს კიდევ ერთი კაბინეტი დაემატა. აცრებს ორი ჯგუფი აწარმოებს. საავადმყოფოს ეზოში მოწყობილია დაყოვნებისათვის განკუთვნილი სივრცე. ბორჯომის მრავალპროფილური სამედიცინო ცენტრი COVID-ის შემოსვლის დღიდან აქტიურად არის ჩაბმული ბრძოლის ყველა პროცესში, რაც გულისხმობს იმას, რომ ჩვენთან კეთდება როგორც სწრაფი ანტიგენ ტესტი, ასევე PCR ტესტი, ხდება ამ დაავადების გამოვლენა, რაც შემდგომ 112-ის ექიმების მეშვეობით ხდება მათი მართვა. თუ პაციენტი მძიმეა, მაგ შემთხვევაში ხდება უკვე მათი გასტაციონარება, რომელიც ბორჯომის სამედიცინო ცენტრი გვაძლევს საშუალებას 47 საწოლზე განთავსებული COVID კლინიკა მოემსახუროს 24 საათის განმავლობაში. 20 ადამიანი შეიძლება ერთდროულად დისტანციის დაშორებით მოხდეს მათი დაყოვნება. ფაიზერის შემთხვევაში ვაყოვნებთ ჩვენ 40 წუთი, ხოლო სინოვაკის და სინოფარმის შემთხვევაში 30 წუთის განმავლობაში. ექთნის მეთვალყურეობის ქვეშ ხდება ეს პროცესი და ორივე ფაზა შეიძლება განხორციელდეს, ანუ პირველი ვაქცინაციის პროცესის და შემდგომში განმეორებითი ვაქცინაციის. ორჯერ ვაქცინებულ პაციენტებისათვის ჯო ჰოსპიტალსმა მაღალტექნოლოგიური და ლაბორატორიული კვლევებისათვის, რომელსაც უგუნიშნავს უშუალოდ ექიმი, 30%-იანი ფასდაკლებით ისარგებლებენ, შეიძლება მთელი წლის განმავლობაში. ვაქცინა არის უსაფრთხო ადამიანებს, რომლებსაც აქვთ რაიმე ანაფილაქსიური რეაქცია გადატანილი ცხოვრებაში ერთხელ მაინც, რა თქმა უნდა, ეს არის წინააღმდეგ ჩვენება და ეს არის ყველა ვაქცინისთვის აბსოლუტური უკუჩვენება, რომ არ გაკეთდეს. სხვა დანარჩენ შემთხვევაში და არის კიდევ ორსულობა და ძუძუთი კვება, როცა თავს ვიკავებთ ვაქცინის გაკეთებისაგან და გადატანილი COVID ინფექცია, ანუ COVID ინფექციიდან უნდა იყოს გადასული ერთი თვე, რომ ავცრათ ხელ მეორე. სხვა დანარჩენ შემთხვევაში ვაქცინას არ აქვს წინააღმდეგ ჩვენება. ეს უნდა გაკეთდეს აუცილებლად ყოველ მიზეზ გარეშე. სინოვაკი და სინოფარმი არის ჩინური წარმოების ისეთ კარგი ვაქცინა. ვაქცინაციის პროცესში ჩვენს დაწესებულებაში გვერდითი მოვლენები, ალერგიული რეაქციები ამ ვაქცინისგან არ გამოვლენილა. ეს არის ომი, ომში უნდა გაიმარჯოს ადამიანებმა, კაცობრიობამ, სამყარომ და არა ვირუსმა. ამისათვის საჭიროა, რომ მოხვიდეთ და აიცრათ. ჩემო ძვირფასო მეგობრებო, მობრძანდით, აიცერით, დაიცავით თქვენი თავი, თქვენი გარშემო მყოფები. ვაქცინაციის მსურველებს რეგისტრაცია შეგიძლიათ გაიაროთ იმუნიზაციის პორტალზე. ასევე შეგიძლიათ მიმართოთ სამედიცინო ცენტრს და ადგილზე დარეგისტრირდეთ.